კომპანია TechEta Rentals უკვე 2 თვე არა ოპერირებს ქართულ ბაზარზე. აღნიშნული კომპანიის საქმიანობის ძირითად სფეროს წარმოადგენს სპეციალური და სამშენებლო ტექნიკის გაქირავება და მომსახურება. ჩვენ მიერ მომზადდა პროექტი 20000 კვადრატული მეტრი ფართის მქონე მიწის ნაკვეთის კეთილმოწყობის სამუშაოებთან დაკავშირებით. დაახლოებით 2 კვირა არის, რაც სამუშაოები მიმდინარეობს ინტენსიურ რეჟიმში და ვიმყოფებით ფაქტურად დამასრულებელ ფაზაში. ტერიტორიიდან მოხდა 15000 მეტრ კუბი მიწის ექსკავაცია გატანა, შემდეგ არსებული ტერიტორია შეივსო იგივე რაოდენობის ქვაღორღით, მოხდა ამ ქვაღორღის გასწორება, შემდეგ მოშანდაგ და 0.40-ის ტიპის მასალით. არსებული სამუშაოებზე მუშაობდა დაახლოებით 15 ერთეული ტექნიკა და სამუშაოები მიმდინარეობდა თანამედროვე ევროპული სტანდარტით. ობიექტი მზად არის მომავალი განვითარებისთვის. კომპანიის პარკი დაკომპლექტებულია თანამედროვე ტიპის სამშენებლო ტექნიკით, რომელთა ოპერირებას ვახდენთ მაღალი კვალიფიკაციის და გამოცდილების ოპერატორთა გუნდით. TechEta Rentals-ი მზად არის ნებისმიერ სირთულის სამუშაოების შესასრულებლად ევროპული სტანდარტების დაცვით.